Anaklis Banaki Gasnilia, Boshebis Pirolina, Kaduka, Anaklesim, Kopeba, Kaimarta Gasni, Sazemo, Ceremonia, Mods, Offer Working. Sazonis Ganmolo, Bashibanak Share, Tunis Dieva, Maturis Training, Biada Gagmili, Els Banaki, Atas Vasam, the Mozart, Sumas Pinslevs, Gasni Ceremonias, Gantlebiseda, Sportis Minister, Vidaisne. Banak Shaksimis Perspective, Birogastes International, Uride, Chenamazo Mushov. Cels არის ძალიან დიდი რაოდენობა ბავშვები, თითქმის ყველა სკოლიდან არიან წარმომადგენლები, 1017 ბავშვი მიიღებს მოსწავლე მიიღებს მონაწილეობას 6 ნაკადად, გაგრძელდება 2 თვე და მე მინდა ყველას წარმატება უსურვო. ბევრი სიახლე იქნება ამ ბანაკში, როგორც შედავს მოუნილ გაკრეჭილია ბანაკი მაღალ დონეზე მომზადებული, თვითონ პერსონალია მაღალ დონეზე მომზადებული. Ეს ბანაკი იქნება საუკეთესო იმისთვის, რომ ჩვენ ბავშვებს, ჩვენ ახალგაზრდობას მიეცეთ საშუალება მაქსიმალურად წარმოაჩინონ თავისი ნიჭიერება. ძალიან გზა რა ვაქვს მოხვედრილი ყავი, ვიცი რომ იქნება ძალიან მაგარი, მოხდა ჩემ თავს რეალიზებას. ყველანაირი ემოციების განვითარება ამ ბანაკში და რა ვიცი, ჩვენც არის ძალიან დიდი, არ ვიცი, გამოცდილებაც.